დიდი რომში მდებარე წმინდა 100000 ქართველი მოწამის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ირაკლი დუმბაძე შემოგვიერთს და დილომშვიდობის ირაკლი დაგულოცით. თქვენმა გახაროთ, თქვენმა დაადასოთ ჩვენი მსმენელი და საქართველო. Mama Iraklidze, დღეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხის შესახებ უნდა ვისაუბროთ, როგორც არის გულგრილება, გულგრილობა სულიერ ცხოვრებაში. Რას ნიშნავს რომ განმარტოთ ქრისტიანული შეხედულებით, რას ნიშნავს გულგრილობა და რა დროს ვიჩენთ ხოლმე ადამიანები მას? Ისეთ ძალიან საინტერესო თემა არის იქიდან გამომდინარე, რომ ქრისტიანის ცხოვრების ყოველ ეტაპზე შეიძლება დადგეს ეს გულის გაგრილების მომენტი და ეს მდგომარეობა მე ადამიანის სამწუხაროდ ადამიანების ხშირად უმეტესობას ემართება და საბოლოო ჯამში შეიძლება საერთოდ ეკლესიის გარეთაც აღმოჩნდეს ხოლმე ადამიანი. Არსებობს ზოგადად თუ ადამიანის ცხოვრების მიზანს დავსახავთ, რომ რა არის ცხოვრების მიზანი, ჩვენი მიზანი არის, რომ ღმერთთან შერიგება, ანუ ღმერთთან შეერთება, ასე თქვა, ან კიდე სხვა ტერმინით ვთქვა, ეს არის განღმრთობა. Da, mari, are un adamit de visat sa dar interese, se este, da, sa dar Google luba si ce ișe ne hol, mesul de risc, hori, bisa, gitre, bis mimar, da, tavi ne hori, bazo, da, da, ia, mițeric, anul de bis, mihedic, armar, tavi, este ti, adamit, sa hari, bas, ședare, buliari, sim, adamit, zovulic, că bisi guli, bis, gzas, roga, sa idu, cu tis, marsul, ilu, da, orda, da, ești macoro, boru, bom, metal, rot, da, arda, sa, is, marsul. Mari, mari, un adamit de bihovi, romulic, eclisi, urc, hori, bas, is, că, metal, mitum, de salin, didi, și marte, bita, sa, bolu, ceam, și sa, tras, ragas, ne, da, mati, hori, bis, gamaloba, și es, energia, și nagan, energia, sa, da, zmina, ude, bahol, da, ძალიან საწუხარო არის ხოლმე, რომ ასეთ ადამიანს უყურებთ, რომ მოძღვარი თვითონ იხარჯება, ყველა მოსულ ადამიანთან იხარჯება, თქვა ცილოს, რომ მასში ეს რაღაცა ეს მარცვალი გააღვიოს და საბოლოო ჯამში რაღაცნაირად ადამიანები ეკლესიის გარეთ რა აღმოჩნდებიან, აი ძალიან დიდ ტკივილს იწვევს. პირადად ჩემი გამოცდილებიდანაც შემიძლია დავადასტურო, რომ ძალიან დიდი ტკივილია, როცა ადამიანი ეკლესიას მოშორდება. აი უნდა ადამიანმა ყოველთვის უნდა გაარკვიოს მიზეზი, რის გამო შეიძლება გული გაგრილდეს და რით შეიძლება ამ ყველაფერს ვებრძოლოთ, იმიტომ რომ ეხა წარმოიდგინეთ ადამიანი შრომობს ეკლესიაში დაიარება და თქვა და თავის შრომის ნაყოფი რო ვერ მიიღოს, ძალიან დიდი საცოდაობა არის, ხო? Pirul și rodesa sa iam tema ze ademeni picro, pirul și eu colotis hazgas mulat unda codes mas, ceamu gagamu cu etidiro, ra unda mas schoreba și ris mihceva unda. Tot ademi ma iaras ora da sa ha schorebi se ulimizani, mere ragas nerad mis schoreba sa aras ora mie marteba holmeho. Ჩვენ ეკლესიური სწავლება პირდაპირ ხაზგასმულად გვეუბნება, რომ ადამიანის სული არ იყუდავი, ჩვენი გარდაცვალების მერე ჩვენ ცხოვრებას ვაგრძელებთ. ეს ცხოვრება იქნება ან ღმერთში, ან ღმერთის მიღმა, ღმერთის გარეთ და შესაბამისად აქედან გამომდინარე, ადამიანს ან აქ მარადიული სიხარული, ან კიდე მარადიული სიხარება. Და თუ ადამიანმა სწორედ ეს არ კარგად არ გაანალიზა, რომ ეს აუცილებელი პირობა იქნება, აუცილებელი მომენტი იქნება მის ცხოვრებაში, მერე ცხოვრება ატყუებს. საერთოდ აი სიბზნე ბალავარის არის და საოცარი პატარა ფრაგმენტი მოყავს, შედარება მოყავს ბალავარს პატარა ჭაბუკისადმი, რომ ეს ცხოვრება გავს, რომ პატარა იმ მომენტს, რომ ადამიანი თქვა ადამიანს პილო დაედევნა, ხეზე აძურაო და ამ ხეზე ადამიანი გაერთო ხის ტკბილი ნაყოფების ჭამითო. Და ამ დროს ამ ხეს ორი თაგვი შეუჩდა, რომელიც რომელმაც მისი ღრნა დაიწყო და დღე და ღამე ეს ორი თაგვი ღრნის ამ ხეს და საბოლოო ჯამში შეიძლება ეს ხე წაიქცეს და ადამიანი ამ გართული არის ამ ტკბილი ნაყოფების ჭამით. Da, am dus cumot când este pilul de debo. Ei saris, ademenis schiure, ba romelis cartuli ari, am tot ce sobli sobli, si am tot ce pilul de vid. Este drept de gama, eu aris, este ori tagu aris. Drept de gama, romelis cu un schiure, ba sa se tocat. Nel nel leus, da, sa vă lujam și ademias. Elu de ba, când se stelei, xolut am tu ademi, este caer tu am, n-au pe bici am, da dai vid aruch merti arse, bost, da mas sabt xelu de ba. Ai cartul Adamin, Sabolu Jamši, Sabolu Jamši, Sabolu Jamši, ai Chuen, Oiroli, Roca, Adamin, Bipik Robi, Roca, Momica, Sabolu Jamši, Sabolu Jamši, Tundas, Armin Dodes, ai Amgoric Hore, Valdebuli, Varda, Ucile Beliaro, Me, Vichoro, Ise, Rogor, Sutis, Snebebi, Momica Odes, Anu Hoberti, Momica Odes, Savic Snebebi. Anu, Hšira, Adamin, Arastoric, Aurist, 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 Aurist,
ხთიშის მოიშორებს, იმიტომ რომ ხარ ან ადამიანები რომელიც ამბერო ყოლა ცხოვნდება სიტუაციაზე. შე როგორც კიდე იცხოვრე კაცო, ღმერთი მისეთი კეთილია, რომ ყოლა საცხოვნეს. აი თუნდაც ეს არასტორი სწავლების შეწნარება, რომელიც სამწუხაროდ დღეს მართლმადიდებელი ეკლესიის წიაში შემოიჭრეს, ზოგიერთი ღვთისმეტყველის პირიდან მშხავნდება ეს სიტყვები, ღმერთი ყოლა საცხოვნებს. ხა ადამიანი ამ სიტყვას შეიწნარებს, ხო, ხო მისთვის მასში რაღა აზრი აქვს, თქვა შენს მოღვაწეობას, თუ ღმერთი ისედაც მაცხოვნებელია ყოლასი, მეც მაცხოვნებს ღმერთი მათ მითუმიტომ ეს მიუხედავად იმისა, თქვა ჩემს ცხოვრებას სწორად გავატარე თუ არასწორად გავატარე. ან პირველი რის გამო შეიძლება ადამიანის გულში ღვთის აი ეს შიში და კრძალვა მოიშოროს, განეშოროს და აქედან შესაბამისადაც ეს გული გაგრილდეს არის არასწორი სწავლების შეწნარება. Meore romlis gris gamos kvada is gulgrilob anu adamin indiferentuli ari savi sarzmnobis mimar da is aris arastori molodinebis sulier tskhovrebashi magalitad adamians aks ro movid eklesiashi da unda ro momentalot is tsmidani gaxtis da am prosesi ar khteba tavidan dasatsqis etaps gmerti adamians mads ki agrznobinebs kvada is ari da eklesis mabi amas khshi da daumsakhurebel mads ezakhie ro adamians avansad mietsa ragatsa sikete sulieri sikete და ამით ღმერთი აჩვენებს ადამიანს, რომ აი შენ თუ იყვაწებ შენი თელი ცხოვრების განმავლობაში, აი ცხოვრების განმავლობაში ბოლოსკენ, აი ეს მადლი რაც არის, რომელიც თავიდან ავანსად მოგექცა და შენ გაგახარა ამ მადლმა, იმიტომ აღმოჩნდა რაღაც სული რა სხვა სამყაროში, ამ მადლმა ისე გაგიხარა შენი გული, რომ ვერანაირი ამ ქვეყნიური თქვა ბედნიერება ამ სიხარულს ვერ შეძლებ, რასაც ღმერთთან ერთობის ბედნიერება ქვია, ხო? და თუ შენ იყვაწებ შენი ცხოვრების განმავლობაში, მე აი ეს მადლი მოგეცემა უხვად. Da, ადამიანები ხშირად ესე არიან ხოლმე, რომ თავიდან ესე იგი უნდა რომ ყველაფერი ერთ ბაშად ქონდეთ და სამწუხაროდ ეს მოუთმენლობა სულიერ ცხოვრებაში ადამიანს ესე გულს უგრილებს ხოლმე. მაგალითად სახარებაში არის საოცარი ფრაზა, როდესაც მაცხოვარი საუბრობს იგავს თესვარისა და თესლის შესახებ, იქ ერთი პატარა ფრაზა აქვს ლუკას სახარებაში არის უკვე დაფიქსირებული, რომ როდესაც ლაპარაკოს უკვე მაცხოვარი აი იმ ადამიანზე, ვინც ღვთის სიტყვა შეიწნარა საკუთარ გულში და მათ ნაყოფი გამოიღეს ზოგმა 30 სამეოცეული და ასეული, ესის ადამიანები არიან, ვინც იღწვიან ამ ღვთის სიტყვის შესაძენად მის გასამრავლებლად და ეს ადამიანები, რომლებიც ამ ნაყოფს გამოიღებენ მოთმინებით, აი ეს მოთმინება ხაზგასმული არის, იმიტომ რომ სულიერ ცხოვრებაში ყველაზე ძვირფასი არის მოთმინება, რომ ადამიანი თქვა და მოთმინებით მიდიოდეს აი თავისი დასახული მიზნისაკენ. Ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელიც აი ადამიანში გულგრილობას იწვევს, ეს არის ცოდვა. აი ადამიანი, ესე იგი, ჩვენ სულის მდუღარე მდგომარეობას უწოდეთ, როდესაც ადამიანის გულს მადლი აქვს, ესე იგი, გული მდუღარია, გულის გულ სიხარული გააჩნია და აი როცა ეს მდუღარება არის შინაგანში, ხო, ადამიანს უმარტივდება ყველაფერი, თქვა ლოცვა უმარტივდება, ტაძარში მისვლა უმარტივდება, ნებისმიერი ღვთისმსნების აღსრულება მისთვის ძალიან მარტივია. მაგრამ სამწუხაროდ აი ეს ცოდვა ადამიანის გულიდან აი ღვთაებრივ მადლს დევნის. აი ადამიანი ხშირად აქვს ხოლმე ძალიან არასწორი დამოკიდებულება ზოგადად ცოდვის მიმართ, რომ ზოგიერთი სადის ცოდვა ეს არის რაღაცნაირად იურიდიული დანაშაული, თქვა და კანონის წინაშე დავაშავე, მაგრამ აი ცოდვა ამაზე უფრო მეტი არის. Ცოდვა არის ადამიანის შინაგანი ძალების დამანგრეველი, ანუ როგორც აი თქვა ტელეფონსო ანტენა გაუფუჭდეს სიტყვაზე და ანტენა რო ტელეფონი რაც არ უნდა ძვირფასი აპარატი იყოს, ტელეფონი ფუნქციას ვეღარ შეასრულებს. ხო, ეს სულის ანტენა ფუჭდებას ესე ასე ერთგვარად, რომელიც ადამიანში ღმერთის აღქმას აკარგინებს და თუ ადამიანის გული ღმერთს ვეღარ აღიქვას, მე მისი გული უძლურდება აი ამ ქვეყანაზე მიჩერებული, რომელსაც ადამიანი მადლი გამოსცა და გული აღარ გულს აღარაფერი აღარ უხაროს და ადამიანი მიედრეკება უკვე დეპრესიისაკენ. როცა ვაკეთებ რაღაცას და ისეთივე აღარ არის თქვა პასუხი, როგორც გუშინ იყო თქვა, აი ჩემს ლოცვაზე, ჩემს კეთილ საქმეზე, მე შეიძლება გული გაგრილდეს. ამიტომ ყოველთვის ეკლესიის მამები მოგვიწოდებენ, რომ არც ერთი ცოდვა ჩვენ ესე კი ყურადღების მიღმა არ დავტოვოთ. აი თქვა თუნდაც ეს იყოს არ იყოს თქვა ფიზიკური, იმიტომ რომ ადამიანთა უმეტესობა სამწუხაროდ აი ეს როდესაც ცოდვის ცოდვაზე და ცოდვის შედეგზე და ზოგადად ცოდვის დეფინიციაზე მიდგებიან, ყურადღება სამახვილებენ ხოლმე გარეგნულ ცოდვებზე. მაგალითად მე თქვა რაღაცა არ გამიფუჭებია, თქვა არ დამიშავებია, მაგრამ ცოდვა მარტო გარეგნული არ არის. ქრისტე ადამიანს როგორც თქვა სულიერ არსებასაც უწევს რამდენიმე ფლანგზე ბრძოლა. ეს არის მისი თქვა აზრები, მისი თქვა ემოციური სფერო, მისი საქმეები. ხა შეიძლება საქმით მე საერთოდ არაფერს არ ვფუჭებდე, მაგრამ გონებაში ისეთ საშინელებებს გადვიზრდა ხოლმე, რომ ღვთაებრივ მას განვიშორებდით. ან თქვა გულში მქონდეს ისეთი არასწორი განწყობები ადამიანების მიმართ, რომ ჩემში ღვთაებრივი მადლი ვერ ჩერდებოდეს და როდესაც ადამიანი თქვა აი ამ ყურადღებას აქცევს, აი თავის გონებრივ სფეროსაც, ანუ აზრებსაც,
თავის სულიერ ემოციურ ხარისას და თუ კი რაღაც არასწორი გაჩნდა მომენტალურად ღვთის წინაშე მას სინანული გაჩნია, მადლი ასე შემთხვევაში ადამიანს არ დაუსვამს, იმიტომ რომ წერია რომ ხადეო დღესაჭირისა შენისას ეს არ ფსალმუნის სიტყვები და მე გიხსნა შენ და შენ მადიდო მე ან როდესაც ადამიანს ეს შინაგანი ბრძოლა აქვს და შინაგანი ტკივილი აქვს და ღმერთს მოუწოდებს თქვა აი რო უფალო მე შეზღარიში არაფერი არ შემიძლია ხო აი ეს მადლი კვლავ ბრუნდება ამიტომ აი ერთი მომენტი ის არის რომ ადამიანები თქვა რაღაც შეიძლება ახალმოსულები დამწყებები ვერ ერკვევიან ამ სულიერ სამყაროში და რა ხდება ადამიანის შინაგანში და აუცილებელია რომ ეს განემარტოს და მეორეა რომ აუცილებელია რომ ადამიანს ჰქონდეს აი შინაგანი მოთმინების სულიერ და იყვაწოს ღვთისადიდებლად რომ ღმერთი არავის არ ტოვებს ამ ცხოვრებაში გაგრილდა გული თქვა და ეს გაგრილება გამოიწვია სიტყვაზე ცოდვა და შენ არ ეპოვები ამ ცოდვას და გინდა რომ კლავ საღთო წიაღში დაბრუნდე და ღვთაებრივი მადლი კლავ დაიბრუნდე ხო ყველაზე საუკეთესო საშუალება ამის ადამიანს ჰქონდეს შინაგანი სინანული გულგრილობა თუ არა мама ირაკლი როდესაც ადამიანი ფიქრობს რომ ამ ცოდვას ანუ აღსარება შეაბარებს რაღაცა პერიოდის შემდგომ და გადაავადებს ასე ვთქვათ ამ ცოდვის აღიარება სინანულის განცდას და გულწრფელ აღსარებას გულგრილობის შედეგი არის რა თქმა უნდა იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ადამიანი ეკლესიის მამები ცოდვას ადარებენ შიდაგან დიდ ტკივილთან ადარებენ დიდ სნეულებასთან ეხლა თუ ადამიანი ეგუება ამ უღმერთო მდგომარეობას საბოლოო ჯამში ესეთი ადამიანი ეკლესიის მიღმა აღმოჩნდება. არიან ხოლმე არის ხო სახარებაში მოთხრობილი, რომ აი ეს მარცვალი, რომელიც გამოივიდა, მარცვალი, რომელიც თესვარმა დათესა, ზოგი გზაზე დავარდა, ზოგი კლდოვან ნიადაგში დავარდა, ზოგი კლდოვანში და ზოგი კიდე ნოყირი ნიადაგზე დავარდა, ხო? იქ ერთი საოცარი მომენტი არის, რომ აი ეკლოვანი ნიადაგზე დავარდნილი ადამიანი, ეს მარცვალი, ის ადამიანები არიან, რომლებიც აი ამ წუთი სოფლისეული საზრუნავები და აი ამ წუთისობლის სიამტკვილობასე გადაიხრებიან და ამ თავიანთ გულში აი ამ მარცვალს ასე თქვა გაახმობენ, ღვთის სიტყვას გაახმობენ. რა მდგომარეობა არის ახლა? აი თქვა მე რო თქვა ცინდისი რაღაცაში მაწუხებს, ესე იგი მამხილს. და ტკივა ახლა მე ადამიანობა მტკივა უკვე ამ შემთხვევაში, ხო, ჩემი ადამიანობა მტკივა, თუ რაღაცადღაც ვერ გავიმარჯვე. არის ორი მომენტი. ადამიანები ან გარბიან და სინანულით ღმერთის წინაშე კვლავ ღვთისმშვილობის მდგომარეობას დაიბრუნებენ, არიან ადამიანები, ვინც თქვა აი ეს შინაგანი სიხარული რაღაცნაირად დაიბრუნოთ, გარბიან და თქვა ან მეგობრებთან დროსტარებაში გადაერთვებიან, ან თქვა და დალევაში, ან თქვა აი გართობის მომენტში და სიტუაციებში და ესეთ შემთხვევაში ადამიანი ცდება იმ ცხოვრების მთავარ მიზანს, ანუ რაც არის ჩვენთვის დასახული. ანუ გარეგნულზე გარეგნული ეს სიამეები ხო ხშირად ადამიანს ასწუნებს ხოლმე და აი ეს მდგომარეობა როდესაც მაცხოვარი ყურადღება სამახვილებს თუ ადამიანი აი ამ მდგომარეობას გულში იწნარებს და არ ებძვის აი ამ მდგომარეობას საბოლოო ჯამში ეს ეკლესიის მიღმა აღმოჩნდება არის მომენტი როდესაც შეიძლება ადამიანი თქვა გული გაიგრილოს აი თქვა გუშინ იყო იაკობს პარსის მომენტი ეს პარსის ხსენება და ძალიან დიდი მოწამე არის და რაღაც სიტუაციაში ქრისტე ესე იგი კერპებს ხორპი შეწირა თავისი მეფის მსახურებიდან გამომდინარე. სპარსეთში მოკლედ პარსელმა შაჰმა კერპებს ხორპი შეწირა, ამანაც მონაწილეობა მიიღო და როდესაც მისმა მშობლებმა დედამ და მეუღლემ გაიგო რომ იაკუმა ამ კერპს მსახურებაში მონაწილეობა მიიღო, წერილს უგზავნია რომ შენო არა მარტო ხომ ერთი დაკარგეო ჩვენც დავკარგეო შენი ამ არასტორის საქციელის გამო საქციელიდან გამომდინარე და იაკობი ფიქრობს თუ კი ჩემმა ერთ არასტორმა თქვა მეუღლეს დამაკარგინა და მით უმეტეს ღმერთი დამაკარგინა რა ღაზლი აქვს მაშინ ჩემს ცხოვრებას და აბულო შაბულო ჯამში კვლავ გონიერებას გამოიჩენს და სინანული და ღმერთისადმი ვედრებით საბოლოო ჯამში ის მოწამეობრივ გვირგვის დაიდგას ანუ ისი თქვა მინდა რომ აი ეს შეიძლება გუწუთისობელი გაცდუნდებდეს, მაგრამ როცა შენ ხედავ რომ ყველაზე მთავარ კარგავ ამ ცხოვრებაში, ღმერთ, შეიძლება ადამიანების დაკარგვა შენი არასწორი ცხოვრებით, ხო? უნდა მოიქცე, მოტრიალდე კლავ საღთო გზისაკენ. ასეულების გადავადება, თქვათ, სული, თქვათ, მე თუნდაც რაღაცა შევცოდე და აი გადავავადე, ხო? ძალიან დიდ საფრთხე შეიცავს, იმიტომ ისა რომ შეიძლება ადამიანი ისე გაგრილდეს, რომ
ეკლესიის გზას საერთოდ ვეღარ დაინახოს. მაგრამ არის ხოლმე მომენტი, როცა ესმევა რაღაც ხდება, რომ დაუშვეცი. გაცნობებს ეშმაკი, შეცოდოს ადამიანი, გადაავადებს და მერე ფიქრობს, რომ მოდი ბარემ აი რაღაცის ეშმაკის მანქანებით, მაინც შევცოდე უკვე და თითქოს აი ვამატებ და მერე ერთიანად მონანიებ და ეს ბევრს გამოუცხეს ჭაობივითაა და ისე გაგრძელდა შეიძლება, რომ ეს მონანიება გადადო დიდი ხნით. A შეუცნობელი არავინ არ არის ეშმაკი, ამის ჩასაფრებულია, რომ მაქსიმალურად თვასწინოდა, სადაც მეტი მადლი აქვს, ცოლა მეტია. Dazoli, am zis că n-ar avea nerealism, dar am și întrebări. Raunda a ucnat ro. Cererti tavi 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 Cred că istoria, suntem mama ta, scorie, vidi, ca un dinarit, cred că ragața istoria. Mă gândesc, acolo am văzut, asta a fost sau de practică și ucă ragața ne-a dat cam un stil de ba, ugro de ba, cred că ragața ba, ragața are istorie și întoarce. Mă gândesc, ce scorie ba și, logor să rămână, scorie ba și, ari, magali, te prude să ai, hmer, sucă, sine, nu, iar da, uți, iar da, ministru, și chidam ca un dinarit, se utopia, hmer, să rămână. Ai magali, da, hut, madam, ragața da, așa, o situație, dar hut, da, cred că ar fi ari morți, unde, dar ragața e zimet, soda, vei. Îmi merge, uprometi moi kitha, mertis in, mertis aga, videt cu adim danar ce not, somos asta e hot. Am după primul rast, zic că sismam, ai gubiz gebe, riscă n-ați gubiz gebe, nici le sismam, bisaris, șiși, zogadat, hutis, șiși. Da, șis, șiși. Tau da, n-ai dus, zic că si uri, schoriba, si, schoriba, si, schoriba, si, Da, și aris mamut zelbeli zala, quadro rom, adam in quadragața sudisagan ganaridus. Mero sa vizit quadragața zid gavoșa, uita, și ba, am amis gamuk, asrat moment host, es șiși, deba, edgwari ce mi-tu is dam sa vi sașual, ba, imunitate, ia se quadro rom, ismet sudisagan ganaridus. Ha jansa, ia se ti sudi aris horibor, de se zadem, ne șiși gamuragața sa gateves, și ba, tlat, sluhopili arari magrab, aia mi-a agat unda gaiezros, adam imaro. Codva ismo damangreveli zala, rodesat adamias, adamendi hmerc hes ușlis mașin bokmedebisa. Anu meru codau, amid hmerc hel ieșleba, ce mișuro i bokmedos. Imentor, mame biam bero, tu hmerc paro, adamia șekna tavi supal arsebat, man tavi scoli șemzleuba șemozguda. Hmerc paro, scoli șemzleubi, tavi scoli șemzleuba șemozguda, rodesat adamias, tavi supali deba mianic. Anu, hmerc nadzala deba, ce mșinaganșe vershemodis. Mă iau pe tare, băușii vor modi acolo, cu ce ce am hoi, ce s-a dat la mă, cu ce se tira, cu ce rog. Cu adada mi-a sunat rog, hidis, burgi, așenos, dinaris, calapuci. Rasa că te-ai zis, tu am scală, zahat, se radz, hude, arșemu, alu, tu ai scală, rod, scris când ai zis, zahat, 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 teritoriu. Este beton, iar ce ai zis, mă, ho, este iar ce rog, sad, sodu, azi, gaul, bro, tu nu ai și șizga, mă, ho, am it, hmer, cașuali, bas, vazut, ce înși, bok, mede, biseda. Adamian, smertiz rdi, deglisis mam bi-am văzut, arsebo sulio, schoreba și samim dgomareuba, monisa, megobrisa, schogora, dvacrisa, da, aris șuilis dgomareuba. Hoda, ai, hoda se sau câte sunt sașoleba, aris ro, adamian, tauidanve, ai șiși, ai paros, sau cutar tauze, e tvalib, zero, vetu codau, rahat arasuri, da, vei marteba. Magram, ai ca cehle, deglisis mam bi, Aka ce se trage, dacă te ceva sa zlebem, honoru, ai borotis bokon de bach se neșe. Eșmak, ali se sit zalien spiri, o sana madam in dragat sa sodva čai deso, mana de uhtis gudmut skale bi dagulianiv so. Magram, rogorski še sodau so, momentalno de unde, bro, a vse, še nuga de tahu poliha razliaga, dacă še sidan usta. Mame bi gone bi aro, ai jobi aro est situația amu batrialo, sadam, še sodau, kondes ai uhtis šiš se kondes, ga orientiri, gama huilevuli, magram. Tu mohda, dacă vrei, mă dagi paru, stai magla, cu ce s-o deho, mari mereu cu ehtis gulmoc ale baze, epicremitoro, ehtis gulmoc ale baze, odana e s-o deho, zahim mateva. Mama era gliabat, Adamian, Cristian, Martman, Adamian, Adamian, Aram Holca, Gutari Sulisat, Sunda, Izrunos, dar este ce am genelinat, ili tunda, Gutari Sulisat, Zeari, Sisrom, Izruno, Mohase. Da, Gheorghe, sunt mulți și nu-i tărța ta, tu ești hol. Ai esa, zalin sa interesul, când va tu visa obrotul, în ce s-a hăptu rasnici, n-au zgul grilu, va mă oasi sa admin, dar ugor ulinde, va rașem trăvași. Este sa interesul tema, este mitor, ahan musul adam, ești la dahas, este sa hol mes, zalin didi moșur neoba, rum, dar ugor la eclesis, ți-i ași gahuios, mă gulet. Este mes coni, este moment, da, han și la dar ihol, mahul, sa mă ihol, sa adam, da, zalin, catri, mahul, ia și tu ași, mi-i sit coaris. Da, ușinde cu Pavel Moțiculis, Svatașorul este pistolerul, sunt în bazia mea, ghitolerul, ritimul de șeimosos cristian, de RTT Aristo,
სულიერი მახვილი, რომელიც არის ღვთის სიტყვა. Და ხშირად ამ მახვილს ადამიანები ისე გამკვეთლად იყენებენ ხოლმე, და ამ დროს ეს მახვილი უნდა იყოს პირიქით და ადამიანის დამცველი. Mă se ocupă foarte mult, rad, rad, ai celebi movimente. Chiar când se sau câte sășoare, ba când ai bise da, adamini se eclesiis care măcuse bisele, bisele piradi magalit. Ai să cuțe sășoare tan urtie tu băși zgâinde, ta îi cuadari, adamini cuad, măxus erti este situația. Gogona, gogona se mă sau reba de romlis, să te gagrid de eclesi urit sășoare bismi, mărt scolis măsăuri oda. Ai mis șobel zeme unde bădru de dat gaz, oda ucoros, oda de sat lucul, sa cuțe sășoare, oda cuad ise agmăscobeli, oda ხატების კუთხესთან ეს საბორძელი რო აკურდება ყველა შულს რამდენსაც ლოცულოს და საბოლოო ჯამში ეს ბავშვი ეკლესიის მიღმაღმოშთა ეს ნაძალადევი თქვა და ეს სულიერი ცხოვრების მოღვაწეობის გამო თქვა და როცა ადამიანს რაღაცას არასრულად დაძალები და ყველაზე საუკეთესო საშუალება რაც მე ვხდი ეს არის პირადი მაგალითი იმიტომ რომ ერთმა გამოცდილება კარგმა ადამიანმა მითხარა ჩემს რაღაცა დიდი ხნის წინ როდესაც თუნდაც აი ამ ქადაგებაზე გიდა შულების აღზრდაზე და ვესაუბრებოდი ესეთი რაღაცა მითხა რომ მამა კარგი შვილები გაზარდა სხვათა შორის და მამა აი სახლში რომ მივიდოდიო დაღლილიო და აი თუნდაც აი ტელევიზორის ყურება მინდოდაო ხა და სკოლის სამსახურის მერი ხო ჩემ შვილებს რომ კითხველი დავინახე წიგს ავიღებდი და წიგს კითხულობდიო ლოცვა რომ ეზარებოდაო ლოცვებს ლოცვის წიგს ვიღებდი და ლოცულობდიო ჩემ შვილებს რომ ლოცული დავინახე და საბოლოო ჯამში ვეღარ ხდები მე გავზარდე ჩემი შვილები და შვილებს აქეთ გავზარდესო თო ჩემი ყოველი დილაო ღვთის მსახურებით იწყება და ეს შინაგანი სულიერი მარცვალი ამ ადამიანს ესე აღზარდა ასე რომ ყველაზე საუკეთესო საშუალება ხო ქადაგების არის პირადი მაგალითი და რა თქმა უნდა, ზრუნვა მოყვას ეგულისხმის იმას, რომ ეხანდახან მას სიკეთისკენ მოუწოდო, მაგრამ ყველაზე კარგი ასევე მაგალითი საშუალება ხო ადამიანს მოყვას ზრუნვის ეს არის ღმერთისადმი ლოცვა, იმიტომ რომ ღმერთის წინაშე ლოცვა. იმიტომ რომ ერთხელ ერთი მონაზონის სიტყვები ამოგიკითხე, ჯობიაო ღმერთს ველაპარაკო შვილებზეო, ან კიდე მოყვასეო, ვიდრე შვილებსა მოყვას ღმერთზეო. იმიტომ რომ ყველაზე საუკეთესო ეს არის ჩვენ ეკლესიაში ვინ მოგვიყვანა, თქვა რომ კითხო რომ დასვა, აი არც ეს არც მშობლებს არ მიუყვანია ზოგიერთი, არც არც უფრო ვიღაცას ხო რაღაცა ღვთაებრივი მოწოდება ჩვენს გულს შეეხო. ჩვენ მივედით ეკლესიაში, ანუ ღმერთი მოუწოდებს ადამიანს და ასე რომ ყველა საუკეთესო საშუალება მაინც აი ღმერთის წინაშე ლოცვა არის ადამიანებისა. Და ალბათ ბოლოს კი შეჯამებს ისე ვთქვა, რაც თქვენ თავში ახსენეთ თავისთავად, აი ეს ჩვენ ვაპარაკობთ სულად გულგულებაზე, ხანდახან ხდება, რომ არასწორად გვაქვს გააზრებული რითვის გვინდა ეკლესია, რითვის გვინდა სულიერი ცხოვრება, რაღაც ანგარებითი დამოკიდებულება ეკლესიასთან ღმერთთან და რა თქმა უნდა ზანით რომ აი ხა მე მივალ ეკლესიაში რომ მივალ მე რომ ხვალიდან კარგი სამსახური მექნება ყველაფერი დამილაგდებ და ესე რო არ ხდება არ ყოფილა თავს და მე აღარ გვინდა თორემ აი ეს ორი აქცენტი და ყველაზე აი მე სულ ვეუბნები ხოლმე ადამიანს ეკლესიაში რომ მოსული ადამიანს რომ ღმერთი არის სიცოცხლე და აი როგორ შეიძლება ადამიანს ჩაჩათვალოს რომ თქვა აი ჰაერის გარეშე წყლის გარეშე საკვების გარეშე მე გავძვრე ჩვენ რომ ცოცხალ ღმერთთან ცოცხალი ურთიერთობა გაგვეჩინია ამ ჩვენს თავში შინაგან სიცოცხლეს ვინარჩუნებ და მე როდესაც ამ ადამიანს სიცოცხლეს გემოს რო გაუგებს უკვე მის გარეშე ფიზიკურად სიცოცხლე აღარ შეუძლია. მე ერაკლი საუბარი დაიწყეთ იმით რომ ეკლესიური ცხოვრებით ადამიანი როდესაც ადამიანი ეკლესიურად ცხოვრობს შესაბამისად ის თავის შრომის ნაყოფს იღებს და ძნელია რა თქმა უნდა იმის გააზრება რომ შრომობ და ნაყოფს ვერ იღებ ხო როგორ უნდა მოვიპოვოთ ეს ნაყოფი ჩვენი შრომის შედეგად ესეც საინტერესო არის რომ აი ადამიანი სულიერ ცხოვრებაში არაფერი არის კარგება ჩვენ გონია რომ რაღაცნაირად აი თითქოს ღმერთს არის ფის ჩვენი მახსოვს სილონათონელის ცხოვრებაში არის რომ ეთქოთ რომ როდესაც გამოსა და ეს ღვთაებრივი მადლის გებო გაუგო და მე რაღაცნაირად ეს მადლი განეშურა მას და ლოცულოს და ხედავს რომ ეს ლოცვა იგივე მადლი აღარ ბრუნდება როცა თქვა ადრე თუ იყოდა ერთი უფალო შემიწყალეს და გული მისი სიხარული დაიუსებოდა დავიდებ სალმოს აქ საოცარი სიტყვები რომ მოვიხსედე ღმრთისა და ვიხარი ანუ რა შეიძლება ადამიანი გაახარო სამცხოვრებაში გამახსედა ვარ და გავიხარი ბედნიერებად მეტი რა გაგიდა ბედნიერებისათვის ხო ხო და აი სილონათონის ცხოვრებაში არის ეს რომ ეს ღმერთს მიმართ შევხედე როგორი სასტიკი ხარ და ამ დროს ქრისტე გამომეცხა და ხორციელი თვალი სახით და ასე რომ არაფერი უკვე დაიკარგება მოთმინები და ამიტომ გავუსვი წეღა ხაზი რომ მოთმინება არის აუცილებელი სულიერ ცხოვრებაში რომ იღვაწოს შენ საქმე აკეთე და ღმერთი ამ შენ საქმეს აუცილებლად დააჯილდოს სიკეთით. დიდი მადლობა, დიდი მადლობა მომაირაკლი მომძანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. თქვენ კი შეგახსენებთ, რომ სტუდიის სტუმარი გახდათ დიდი ღომში მდებარე წმინდა ასიათასი ქართველი მოწამის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ირაკლი დუმბაძე.